რეალურ საკითხს ძალიან რეალურად უთვალეს ჩავხედეთ ყველამ რა. და მე გადავა იმაზე, რომ რაღაცა რუსეთის ქმედებები ფუნდაფოსანში ხდება, როცა უკვე გამალებული ეძებს საქართველოს შიგნით საზოგადოებაში პოლიტიკურ სტატში განსაკუთრებს გასაღწევის მოძებნას და რაღაცეგი ტაქტიკა აქვს რა უკვე განსხვავებული. და მე იტყვის, რომ ეს საფრთხეები ჩვენ ამ საფრთხეებზე ყოველდღურად ვშელობთ რაღაცა იმაზე, მაგრამ ამდენად ვიაზრებთ ამ საფრთხეებს, ეს არის ჩვენი მსჯელობის თემა რა. და ეს რა ქვია, გთავაზობთ ყველაზე საქართველოს შესაძლო ყველაზე ცუდი რაღაცა რა დღის თქვათ ყველაზე ქრონიკას, რომელიც სპეციალურ რეპორტერისთვის მოამზადა ქრონიკის რაღაცა ინფორმაციულ გამოშვების ჯგუფმა და აი ამ იმის ნახვის ამ ქრონიკის ნახვის მერე დაბრუნდები სტუდიაში ჩვენს უბრალოდ და გვარი საინტერესო დისკუსია. სრული პასუხისგებლობით მინდა განაცხადო, რომ ის მასალა, რაც გუშინ რუსეთის სპეცსამსახურებთან დაახლოებულმა ერთ-ერთმა ინტერნეტ გვერდმა გამოაქვეყნა, არის აბსოლუტური ფაბრიკაცია და მას არანაირი კავშირი არ აქვს რეალობასთან. ესეთი საუბარი არ შემდგარა. აქ არის ჩემი სხვადასხვა საუბრებიდან, სავარაუდოდ სხვადასხვა დროს გაკეთებული საუბრებიდან ამოკრეფილი ფრაგმენტებით შედგენილია ესეთი ძალიან საინტერესო მონტაჟი. ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია, რაც ხდება, როგორც ჩანს რუსულმა სპეცსამსახურებმა იგრძნეს, რომ ეხლა არის მომენტი, რომ რაღაცა ახალი პროვოკაცია შესთავაზონ ქართულ საზოგადოებას და ამას ცდილობენ, რომ გააკეთონ იმ მეთოდებით, რა მეთოდებით მათ შევიათ. ზუსტად იგივე წარმატებით შეეძლოთ გაერთიანებინათ ჩემი საუბარი დალაი ლამასთან, რომის პაპთან ან ნებისმიერ სხვა პიროვნებასთან. მე მგონი ცხადია, რაც ხდება. რუსეთი ცდილობს, რომ შექმნილ ვითარებაში მაქსიმალურად ასე ვთქვათ, ხელი შეუწყოს და დაეხმაროს მის ფავორიტებს საქართველოში და ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს იმას, რომ თავისთავად ეს ფაქტი, აი ამ ჩანაწერის ასეთი ფორმით გავრცელების ფაქტი ცხადყოფს იმას, რომ ის საფრთხეები, რაზედაც ჩვენ გვქონდა საუბარი, რომელიც რუსეთიდან მომდინარეობს, რეალურად არსებობს. და ეს არის ქვეყანა, რომელიც ყველა საშუალებით შეეცდება სიტუაციის არევას ჩვენთან და ამ შემთხვევაში შეგვებრძოლება ჩვენ ტელე იმედს, ვინც ვცდილობთ, რომ საზოგადოება გავაფრთხილოთ ამ საფრთხების შესახებ. ეს არის ფაბრიკაცია ჩემი და გიორგი არულაძის სხვადასხვა საუბრების და ასევე კიდევ იმ სხვა საუბრების მონტაჟი, სადაც მონაწილეობა არ მიიღია. დიახ, ამ საუბარში რაც გარცხულდა არის ნახსენები თითქოს გიორგი არულაძე მე მეუბნება, რომ პრეზიდენტი რაღაც პრეზიდენტთან არის შეთანხმებული, როგორ უნდა გავიდეს გადაცემის გადაცემაში ეს იმიტირებული ქრონიკა. ეს არის აბსურდული ცრუი ადგენ ჩემი და გიორგი არულაძის სატელეფონო და ასევე პრივატულ საუბრებში ჩემი ათ მუშაობის მანძილზე არასდროს ფიგურირებდა სხვა, მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლების რეკომენდაციები, მიაქ მოვედი ამაზე ძალიან კარგი გარანტიებით. ჩვენი საუბრები ყოველთვის შეეხებოდა გადაცემის შინაარსსა და ფორმას და ტექნიკურ მხარეებს. ჩემი ღმერთმანით ეს არის რუსული სპეცსამსახურების ნამუშევარი და როგორც ჩანს მათ დაჭირდათ გარკვეული დრო იმისთვის, რომ აი ამ დიდი აჟიოტაჟის მერე ეს მონტაჟი ესეთი სრულყოფილი სახით მოეწოდებინათ ჩვენთვის. რაც შეეხება თვითონ ამ კონკრეტულ გადაცემას, იმიტერებულ ქრონიკას. დიახ, ვადასტურებ და ეს ცნობილია, რომ იყო ჩვენ შორის ძალიან სერიოზული ასთა სხვადასხვაობა და ხარე კამათიც იმის შესახებ, როგორი ფორმატით შობდა გასულიყო გადაცემა ეთერში. მოხდა ისე, როგორც მოხდა, ამ გადაცემის სხვადასხვა ნაწილებზე მუშაობდნენ სხვადასხვა ჯგუფები. ჩემი კომპეტენცია ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ გადაცემაში იყო გადაცემის მეორე ნაწილი, დისკუსია. რა თქმა უნდა, მე ვარ პასუხისმგებელი პირი და ძალიან წუხვარი იმის გამო, რომ ვერ შევძელით უფრო ნათლად გაგვემართა მაყურებლისთვის ის, რომ ეთერში გადიოდა წარმოსახვითი მოდელირებული ქრონიკა და ეს საბედნიეროდ არ იყო ჩვენი იმდღევანდელი რეალობა. მე გრძნობ პასუხისმგებლობას ამის გამო, რა თქმა უნდა, ვერთები ტელეიმედის ბოდიში და ბოდიშუხტის საზოგადოება იმის გამო, რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ სხვა ფორმით მომხდარიყო გადაცემის გაშვება.